სამწამ ვიდეო დაიწყო ბიჭო. მოგესალმებით და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Call of Duty. გინდა შემოვიდე და ერთად ვიცხოვდავთ. როგორ შემოვა? გიუნები არ გინდა ლაივი. ნამდა. ჩვენა ჩამოყვიდა სადღაც ლაივი ალბათ. გოლი. ლაივები რო ხდება. ლაივები ქორდი YouTube-ზე შედი. შედი ბენდე. თამო ივანი ხომ სიმართლე სტრიმ ახო? ხო. ფუკო ხარ ფუ. Where are you? Where are you? სან საკაიფო თამაში გქონდათ. გირჩევთ გადმოიწეროთ. ვარ არიკა. კაი. მაგაზი ერთმანეთს მოვატეხა. ნინა კაჭეიშვილი. ამ წონს გადმოწერე და თუ პირველივეზე მოვყდი არ შეიმჩნიოთ. ჯერ ახალ გადმოწერილი მაქ. ამიტომაც. არ შეიმჩნიოთ. რა თქვა მია. ის როლებია. მე მანდა მიღდავცალები. წავალ ზონაში შევარდები. ლუთი არ მაქვს, მაგრამ ძალიან კაია. მე ხომიდა რამედი კოშკი. კოშკი საერთოდ აი ლაპარაკი. შენ თიარაღი იქნება 100% ვიცი და კაცი კაცი იქ. თავი გავანებოთ. ოპა, იკრივი სნაიპერია. ძალიან კაია სნაიპერი. ამით ვიკემპერებთ ხოლმე. ჯობია.
რაი დებილობა იარაღია. აი ამ გამოცდილი მაქ. ო ცოტა ლაგებია, იმიტომ რომ ჩალაგებია. წავლიღა ჩემი ეს წამოვიყვან. Санчедос. Ещё это FPS я чуди. Там мухи мали. Zonaşı sors. Sors. Zonaşı sors. სამწუხაროდ 12-12-ია. ჯერთი თანყოს ყდარია, ამიტომ ეს ძალიან ცუდია. სადა მოხია იმ ჩემისა.
push any. I'm with you, Green Gallus. Maybe hard to go in your city. But how should I be keep it on my mind? I'm not Opa. Go rush. Şimdi de o dikeceğim. Senzura. Mine's for Dawas here. It's the sniper edge. Shouts the. Returning to the battle. Circle stabilized. Final battle is on. Someone has a look. Gag. Hallelujah, hallelujah. Modina geçini yatıcı. Ay çözdürdü sen şey niye damla var ama. Nokta ileri. Ay bak ya bir var ama diyorsun. Renk ayrıca değil bak. Anında git o. Ay toz da vakti. Ve hamur var.
Jetzt haben wir zu Stelle was machen. Aber Baby. Ich sehe mich auch nicht. Zensura. Was? Zensura, Zensura. Zensura, da geht's auch nicht. Muti tak čím. Ori lepíš, ale. Ty tři tak, aby jich tak vení. Arta vody. Ай, рад, ой, мог доехать, мне это хороший талатый. А на ютюбе медиа камера. Давай лайкать видео. Там увидеть этот архив. Да рачей либо. Бери лайки. Ეს სიტყვები ვესესხეთ ჩვენ ძმა და მეგობარს ჩხეიკე შეიყე. ეს გარითმა თემურ ჭონია. დავალაიქოთ საიტო კაცის არხი, გამოიწეროთ და ერთი ამბები ვქნათ. თორემ მისი ბიძაშვილი მოკლავს. დაგვადებს თავში კალაშნიკოვს და პლავნა აკაკიტო მოდი ჩემი ტყვია ავიხოჩე ოთხი ახაც ამის ტყვია რა ჩემი გაი მოდი ტყვია ტყვია აი, ვერ განაალა. იგი კაცი ყოველ განა აბსოლუტურად. მოვიგით. არ მოგიგია. არ მოგიგია. 30 მიხანდა. იგი 30. შემოგია 30 წუთია. კაი. ოღონდ კაი, დაიჭი ჩაი. მადლობა ძმაო, ეს არკ კაროჩი გადამრევს ეს ხალხი. თავში ვადი სნაიპერს ხალ ერთ ტყვიაში არ კვდებიან, რვა ტყვიაში კვდებიან თავში და ადი დაიგავა. ტანში რო ეს რო შას მოკვდებიან ბიჭო. მოვიგით. იფ კიტო ჩაუტო ჰოლივუდმა ბოლივუდს ე დებილები ეს თალიბერეთ კაცო მტკმოცვენი რა ნიგოზის ფოთოლი დააფუ ნიგოზის ფოთოლმა დაგაბოლა ფუ მე ვარ ახალი იუთუბერი და დალაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ არხი და რაც უფრო მეტი ხალხი იქნება. მე უფრო მეტი პოზიტივი ერო. ბიჭო, რაც ეკვები მომინდომეთ აქ. ადი გამადნებით.
ამ წამს გადმოვიწერ მე 18 ლეველზე ვარ არ შეიმჩნიოთ. რა პლეია გამბიჭო გადი ამას არ ვთამაში ფარსუჩი. გოდი გამონები. ჩი მოი.